გვერდება ჩემი შემდეგი რესპონდენტი პარტია ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე დეპუტატი დავით მათიკაშვილი. გამარჯობა ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Salami, Vasile, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს თანამაყურებელს და მადლობას გადავიხდეთ გადაცემაში მოწვევისთვის. ბატონო დავით, პოლიტიკურ სპექტრში შეფასებების თემა არის საქართველოს პრეზიდენტის ვეტო ცენტრალური საარჩევნო კომისიის დაკომპლექტების წესში შესატან ცვლილებებზე. Ეს კანონი უკვე სამი მოსმენით არის დამტკიცებული. Რამდენად მყარი არის გადაწყვეტილება ქართულ ოცნებაში, რომ უმრავლესობა აუცილებლად დაძლევს პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს? Umravlesoba dazlevs prezidentis vetos, ogond tven bzanebt motivirebuli shemesh. Vetos ramdenat dazlevs. Realurat motivirebuli. Realurat motivirebuli rom aris es shemishnebi absoluturat archans im dokumentidan rats gamoigzavna sakartvelos parlamentshi. Siamdileshi es aris veto, romelits sored rom saarchano kanondeblobis srulqopis da moknili mekhanizmis shekvnis tsinaude gadatgmuli ertvari nabijia. Საზოგადოებამ კარგად დაინახა, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში არსებული რეგულაცია ვერ მუშაობს, ვერ მოქმედებს. Ის დეპოლარიზაციის ნაცვლად პირიქით ხელს უწყობს საზოგადოებაში პოლარიზაციას, პოლიტიკურ სპექტრში განსაკუთრებით, რადგანაც რეალურად ოპოზიცია შეთანხმების რესურსის სანაცვლოდ ამ შესაძლებლობას, რომელიც კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, პედალირების ინსტრუმენტად და ვაჭრობის ინსტრუმენტად იყენებს. სინამდვილეში ის ახალი წესი, რომელიც დგინდება და რომლის შესაბამისადაც საარჩევნო კომისიის წევრები იცვლება საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის და წარმოპარლამენტისა და წარდგენის წესი, ხელს შეუწყობს საარჩევნო პროცესებს, ხელს შეუწყობს იმას, რომ საარჩევნო, თუნდაც მაგალითად საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი იქნება პარლამენტის მხრიდან დანიშნული, ის არ იქნება მოვალეობის შემსრულებელი, მისი ლეგიტიმაციის პრობლემა არ დადგება. ასეთ შემთხვევაში ჩანს და არის გარკვეული ეჭვის საფუძველი, რომ სწორედ მოვალეობის შემსრულებლის ფუნქციიდან გამომდინარე ხდება გარკვეულწილად ჩვენი ოპონენტების მხრიდან და ამ შემთხვევაში სამხრეთ საქართველოს პრეზიდენტის მხრიდანაც პედალირება იმაზე, რომ არ შეიცვალოს, არ მოხდეს ცესკოს თავმჯდომარის არჩევა ლეგიტიმურად, მოხდეს იმ წესით, რა შუალედური წესით არსებობს, რომელიც გულისხმობს სწორედ, რომ თუკი ვერ მოხდება 90 ხმით თავმჯდომარის არჩევა, იმოქმედებს მეორე შესაბამისი ექვსთვიანი წესი. ანუ მე რის თქმა მინდა, რეალურად იმ შეთანხმებამ, რომელიც არსებობდა და იმ დანაწესმა, რომელიც დღეს მოქმედებს, ვერ იმუშავა. მაგრამ სამაგეეროდ მეორე მხრივ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ახალი წესი საარჩევნო კომისიის წევრების არჩევის თავიდან ბოლომდე ითვალისწინებს კონსტიტუციურ დანაწესებს, პრეზიდენტის ასე ვთქვათ მონაწილეობასთან დაკავშირებით ამ პროცესში, სრულყოფს მთლიანად პროცესს და ხელმძღვანელობს იმ საკეთესო პრაქტიკით, რომელიც უმრავლეს ევროპულ ქვეყნებში არსებობს, სადაც ნამდვილად არ არის ის ზღვარი დაწესებული, რომელიც თავის დროზე სწორედ დეპოლარიზაციის მიზნით იყო თავის დროზე შექმნილი, მაგრამ როგორც საზოგადოებამ კარგად დაინახა, დეპოლარიზაციის ნაცვლად სწორედ ოპოზიციამის პოლარიზაცია. ბატონო დავით, თუ ამ ინიციატივის, თუ ამ კანონის სარგებელი ესეთი აშკარა არის, რითი ხსნით თქვენ სალომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებას? Salome Zurabishvilis gadaqvetilebaze me faktuerot uke gesaubret titkos oponentebis mkhridan arsebuli tsesis shenarchuneba samomaulot garkvuli spekulatsiebis saphudzulat sheileba iqos gamoqenebuli amitomats realurat chven srulqopt იმ წეს, რომელიც არსებობს და სადაც, რაც ყველაზე ლენა ინტერესებს, ალბათ და უნდა აწუხებდა საქართველოს პრეზიდენტს, პრეზიდენტის მონაწილეობის ხარისხი რჩება ძალიან მაღალ დონეზე, როგორც კანდიდატების წარდგენის, ასევე შემდგომ უკვე ჩიხური, თუ კი იქნება ასეთი სიტუაცია ჩიხური მდგომარეობიდან გამოსვლის თვალსაზრისით, ამიტომ რა თქმა უნდა ვეტო იქნება დაძლეული და იქნება შემოღებული ის წესი პარლამენტის მიერ მიღებული, რომელიც დაადგენს
საარჩევნო კომისიის როგორც თავმჯდომარის, ასევე წევრების არჩევის დემოკრატიულ უმეტეს ევროპულ ქვეყანაში მიღებულ და აპრობირებულ მეთოდს და წესს, რაც გულისხმობს უმრავლესობით შესაბამისად ცესკოს ხელმძღვანელის და წევრების არჩევას. ასე იგივე, ბატონ დავით, საგაზაფხულო სესია სრულდება საქართველოს პარლამენტში. ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ, რომ ივნისის ბოლოსთვის ევრო რეკომენდაციების უმეტესობა გარდა პოლარიზაციისა იქნებოდა შესრულებული. მოისმინეთ ევროკომისიის წინასწარი ზეპირი ანგარიში. ისინი ჩაქვილდ გვითვლიან სამ რეკომენდაციას ხულად, რას ნაწილობრივ ერთზე პროგრესი არ იყო. Media pluralismi დასახელდა ეს პუნქტი და პრეზიდენტმა შეიწყალა ამის შემდეგ ნიკოლოზ გვარამია. Მაინტერესებს, რამდენად იმოქმედა ქართული ოცნების აი ამ განცხადებაზე ევროკომისიის ზეპირმა ანგარიშმა და არსებობს თუ არა რაიმე გეგმა, როგორ შეიძლება, რას შეიძლება გაგეგმოს პარლამენტში იმისთვის, რომ ოქტომბრისთვის ჩვენ რეკომენდაციები სრულად შესრულებულად ჩაგვითვალოთ. Aratul Holod recomandăție de Vasile, ce crede verticile, țin im angarișii din gamon binare, romelic Eurocomisia, tauzros gamon, da, e o sulet natheli de toasa cine rom, incorne tașoris, vin smiro, candidat statuse, mașteli Eurocomisia, zgadat sotele, vin sacartul loc, ahtat, holze promete țarmate bule, asociere bis. Შეთანხმებით ნაკისრივალდებულებების შესრულების კუთხით და როგორც კი 12 პუნქტიანი რეკომენდაცია გამოქვეყნდა, ჩვენ მყისიერად დავიწყეთ მუშაობა, შექმნით არაერთ სამუშაო ჯგუფი, მიღებულია ყველა კანონი საკანონმდებლო დონეზე, თითქმის შესრულებულია აბსოლუტურად ყველა რეკომენდაცია. თქვენ მართალი ხართ, არის დეპოლარიზაცია, რომელსაც ცხადია ქართული ოცნება სამხრივად ვერ გადაწყვეტს, სამწუხაროდ ჩვენს ოპონენტებს არ ემჩნევა არანაირი სურვილი, რომ ერთი არა, ნახევარი ნაბიჯი მაინც გადმოდგან დეპოლარიზაციის კუთხით. თქვენ თუ უსმენდით დღეს საქართველოს პარლამენტში არსებულ განცხადებებს, ალბათ დარწმუნდებოდით იმაში, რომ დეპოლარიზაციის სურვილის არანაირი ნიშანწყალი არ არის ოპოზიციის მხრიდან. შესაბამისად, ჩვენ, რა თქმა უნდა, მზად ვართ კიდევ საბოლოო შესრულებამდე რეკომენდაციებისა გავაღრმავოთ, უფრო ღრმად, ასე ვთქვათ, მივიღოთ შესაბამისი გადაწყვეტილებები 12 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით. ვიმსჯელოთ ჩვენს ევროპელ კოლეგებთან ყველა იმ რეგულაციაზე, რომელიც მათი მხრიდან იქნება წარმოდგენილი ამ კუთხით და ამ თვალსაზრისით. რაც ყველაზე მთავარია, ჩვენი ქვეყანა, კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვათ, თქვა ყველა აბსოლუტური არსებული რეიტინგით, ყველა შესაბამისი ანგარიშით, რომელიც არის წარმოდგენილი, არის მოწინავე ადგილზე იმ ქვეყნებთან მიმართებითაც კი, რომლებმაც მიიღეს კანდიდატის სტატუსი. და არაერთი განცხადება მოგვისმენია ჩვენ, მაგალითად, საპარლამენტო დელეგაციებმა მოიარეს ევროპის დედაქალაქები, მე პირადად გახდით საფრანგეთის დედაქალაქში პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად და როგორც ოფიციალურ, ასევე არაოფიციალურ შეხვედრებში გარკვეული, ასე ვთქვათ, სინანული იმ კუთხით, რომ საქართველომ არ მიიღო სტატუსი ჯერ კიდევ ერთი წლის წინ, ჟღერდა და ჩვენ ვართ მოლოდინის რეჟიმში. ფიქრობთ, რომ საქართველოს დამსახურება ადეკვატურად შეფასდება და რა თქმა უნდა, თუ კი პოლიტიკური გადაწყვეტილება არ გადაწონის, ან რაიმე სახით სხვა კონტექსტი და შინაარსი არ ექნება პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ისეც, როგორიც თუნდაც ერთი წლის წინ იყო, რა თქმა უნდა, ყველა მოლოდინით საქართველომ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი, უნდა დაუახლოვდეს ევროპას, უნდა დაუახლოვდეს იმ გზას, რომელსაც ევროკავშირის საბოლოო წევრობა ქვია, რამე თუ არც ერთ ხელისუფლებას საქართველოში იმდენი ევროპასთან დასაკავშირებლად და საახლოებლად არ გაუკეთებია, რაც ეს გააკეთა ქართულმა უცნობამ 2012 წლიდან დღემდე. მადლობა ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ამბის შეკითხვებს იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე დეპუტატი დავით მათიკაშვილი პასუხობდა.